რამდენად შეიცვალა შემადგენლობა ამ კომისიისა დასაწყისიდან დღემდე? ეხლა ვინ არიან? ეხლა არიან თუ არა ის ადამიანები, რომელთა ნდობაც მეტნაკლებად შეიძლება? თუ ენდობით ამ ადამიანებს ეხლა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბუნებრივია საზღვრის დემარკაცია დელიმიტაციის კომისიის საქმიანობა, ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, ორი მიმართულებით მუშაობს ეს კომისია. ჩვენს ერთადერთი ქვეყანა სამეზობლოში, ვისთანაც სრულად არის საზღვარი მოყვანილი ფორმებში, არის თურქეთი. ერთი მეზობელის მხრიდან არის ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები და ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან აზერბაიჯანთან მიმართებაში არის სწორედ ეს კომისია შექმნილი, ისე როგორც სომხეთთან, ჩვენს მეზობელთან. Და სწორედ ამ ორი მიმართულებით მუშაობს კომისია. მე როდესაც მუდმივად მუშაობდა 96 წლიდან მოყოლებული, რადგანაც საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, მას შემდეგ რაც საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა, აუცილებელი იყო ყველა მეზობელთან საზღვრის დემარკაცია, დელიმიტაცია, რადგან ეს სახელმწიფოებრიობისთვის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური საკითხია და აქედან გამომდინარე კომისიის საქმიანობა ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს სახელმწიფო. 2018 წელს, როდესაც დავინიშნე საგარეო საქმეთა მინისტრად, ბუნებრივია მე ჩემს კოლეგებთან ერთად დავიწყე სრული ანალიზი ამ კომისიის მიერ გატარებული საქმიანობის შესახებ. სრულად განახლდა კომისიის შემადგენლობა, რადგანაც ტრადიციულად მინისტრის მოადგილე, ერთ-ერთი მოადგილე კურირებს კომისიის საქმიანობას, ის არის უშუალოდ ფორმალურად კომისიის თავმჯდომარე და ჩემი მოადგილე, რომელიც მაშინ დაინიშნა, ლაშა დარსალია, იყო ჩემი მხრიდან დანიშნული, წარდგენილი უпроსწორად მთავრობაში და მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ კომისიის თავმჯდომარეს ჩაუდგეს სათავეში ლაშა დარსალია და კომისიის შემადგენლობა სრულად განახლდა. დღეს არის განახლებული. განახლებულია, დიახ, აბსოლუტურად. და არიან ადამიანები, რომელსაც პირადად თქვენ ენდობთ. და ის ადამიანები არამხოლოდ ეს არ არის საგარეო საქმეთა, ეს არის უცხებათ შორის კომისია, სადაც შედიან როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს. თქვენ წამყვანი სამინისტროს წამყვანი. მოლაპარაკებები მიიღო ქენელაპარაკი. ავარი მოლაპარაკებელი საქართველოს მხრიდან არის კომისიის თავმჯდომარე და ბუნებრივია მას კომისიის შემადგენლობაში მყოფი ექსპერტები